Radio Maestros Etershia Gadatsema Radioaktiuri Zona Tamar Glontdan ertad. მოგესალმებით, უსმენთ რადიო მაესტროს ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა. სტუდიაში მუშაობს თამარ გლონტი და დღის მთავარი თემების შესახებ მოკლედ. ბესიკ ხარძიანის მკვლელობის საქმე გახსნილი, ამის შესახებ მთავარ პროკურატურაში გამართულ საგანგებო ბრიფინგზე გახდა ცნობილი. ხარძიანის მკვლელობაში მხილებულნი არიან უკრაინის მოქალაქე 31 წლის ოლექსანდრ დამეტოვი და რუსეთის ფედერაციის მოქალაქე 53 წლის ოლეგ დოევი. რაც შეეხება ბესიკ ხარძიანის მკვლელობაში მონაწილე სხვა პირებს, მათი მხილების მიზნით გრძელდება ინტენსიური გამოძიება, ხოლო ძებნელ პირთა ადგილსამყოფელთან დადგენისა და დაკავშირების მიზნით ტარდება შესაბამისი ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები, ნათქვამია პროკურატურის განცხადებაში. ბესო ხარძიანი 28 მარტს მოკლეს, ბიზნესმენ საკუთარ სახლთან სამჯერ ესროლეს. დაჭრილი საავადმყოფოში გადაყავდა, თუმცა მისი დახმარება ექიმებმა ვეღარ შეძლეს. სამართალდამცველების ინფორმაციით მკვლელი მოპედით გადაადგილდებოდა, მოპედს გამომძიებლებმა კეკელიძის ქუჩაზე მიაკვლიეს. მოკლული ბიზნესმენის ოჯახის წევრები ამბობენ, რომ მკვლელობა შეკვეთილი იყო. ხარძიანების აზრით ბიზნესმენი გია უდესიანის შეკვეთით მოკლეს. გია უდესიანის ოჯახის წევრები კი უდანაშაულობის პრეზუმციაზე მიუთითებენ და აცხადებენ, რომ თუ მათი ძმის მიმართ ცილის მწამებლური განცხადებების გაკეთება გაგრძელდება, ისინი სასამართლოს მიმართავენ. გია უდესიანი ტყვის სროლის ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტია. ჩვენ გვაინტერესებს, ვინ შეუკვეთა მკვლელობა. ასე გამოეხმაურა ბიზნესმენ ბესიკ ხარძიანის დედა მთავარი პროკურატურის მიერ დღეს გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ბიზნესმენის მკვლელების ვინაობა დადგენილია. ვიცოდით, რომ ვიღაცა მოტოციკლით მოვიდა და მოკლა, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს, ვინ შეუკვეთა მკვლელობა, თორემ ის ისედაც ვიცოდით, რომ ვიღაცა უცხოელი მოვიდა და თავის სახლთან მოკლა ბიჭი. ისედაც ვიცოდით, რომ შეკვეთილი მკვლელობა იყო, განუცხადა ხარძიანის დედამ ტელეკომპანია იმეც. გია უდესიანს არანაირი მოტივი არ ჰქონდა, რომ ბესიკ ხარძიანი მოეკლა. ამის შესახებ გია უდესიანის დამ ნატო უდესიანმა განაცხადა. მისი თქმით, გია უდესიანმა სასამართლოს წარუდგინა მასალები, სადაც მტკიცდება, რომ ბესიკ ხარძიანისთვის უდესიანს კუსტობა ძალით არ წაურთმევია. ნატო უდესიანის განმარტებით იგი გულისხმობს ვიდეო ჩანაწერებს, სადაც გია უდესიანს ხარძიანის და მაია ხარძიანი დახმარებას სთხოვს. აღნიშნული მასალით კი, როგორც უდესიანის და ამბობს, ყველაფერი ნათელი ხდება და გია უდესიანი თავის უდანაშაულობას ამტკიცებს. ავტომობილებთან და საგზაო მოძრაობასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო პაკეტს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა მხარი დაუჭირა, თუმცა როგორც კომიტეტის თავმჯდომარე ზურაბ ტყემალაძე განმარტავს, მარჯვენა საჭიანი მანქანების რეგისტრაციის აკრძალვასთან დაკავშირებით ევროპული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები არსებობს, როცა ევროპის სასამართლომ რამდენიმე ქვეყანას ანალოგიური გადაწყვეტილების გაუქმება აიძულა. მართალია, საქართველოს ევროკავშირის წევრი ქვეყანა არ არის, მაგრამ ჩვენი კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციისკენ მივისწრაფით. აქედან გამომდინარე, დაზუსტებით გვაინტერესებს ამგვარი აკრძალვა რაიმე წინააღმდეგობას გამოიწვევს თუ არა, რაიმე სასაყვედურო ხომ არ იქნება. გვინდა ევროინტეგრაციის კომიტეტმაც მოგცეს დასტური, რომ აღნიშნული რეგულაციის მიღება საქართველოს რაიმე პრობლემას არ შეუქმნის, ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე, აცხადებს ზურაბ ტყემალაძე. საქართველოს პარლამენტთან მიმდინარე საპროტესტო აქციაზე დეპუტატ თამაზ მეჭიაურსა და აქციის მონაწილეებს შორის შელაპარაკება მოხდა. როგორც ადგილიდან იუწყებოდნენ თამაზ მეჭიაურს, რომელიც პარლამენტში შევიდა აქციის მონაწილეების ტვენით და შეძახილებით შეხვდნენ აქციის ერთ-ერთი მონაწილეს მტკიცებით, აღნიშნულის გამო მას დეპუტატმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა და სახეში გაარტყა. დეპუტატი თამაზ მეჭიაური კი პარლამენტთან მიმდინარე აქციის მონაწილისთვის ხელის დარტყმას არადასტურებს. არავისთვის ხელი არ დამირტყამს, რომელი რემბო მე მნახეთ, გონიათ ამ ხელა აქციას ხელით მარტო მოვერეოდი, საჭეც არავის ეკავა და უნდოდათ ისიც ვერ გავიგე, განუცხადა ჟურნალისტებს თამაზ მეჭიაურმა. მომატებული ვირუსების გამო თბილისში ორი სამედიცინო დაწესებულება დღეიდან პაციენტებს 24 საათიან რეჟიმში მოემსახურება. აღნიშნული ცენტრები წინამძღვრიშვილის 57-ში და ქიაჩელის 18-ში მდებარეობს. როგორც საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა დავით სერგენკომ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, დღეს გაიხსნება 24 საათიანი პირველი ორი საოჯახო მედიცინის ცენტრი, რომლებიც იმუშავებენ მხოლოდ მიღების რეჟიმში. აღნიშნულ საოჯახო ცენტრებში მუდმივად იქნება ოჯახის ექიმი, რომელსაც შეეძლება როგორც ბავშვების, ასევე მოზრდილების მიღება და ცხელების მდგომარეობისთვის საჭირო გამოკვლევების ადგილზე ჩატარება. ენერგეტიკის მინისტრი კახა კალაძე გაზპრომთან მოლაპარაკებების საკითხზე სასაუბროდ პარლამენტში არ მივა. კალაძის საკანონმდებლო ორგანოში მისვლა და აღნიშნული თემის უმცირესობაში შემავალი ფრაქციების გაერთიანებულ სხდომაზე განხილვა უმცირესობამ ნაციონალურმა მოძრაობამ მოითხოვა. რასთან დაკავშირებითაც პარტიამ ენერგეტიკის სამინისტროს 15 იანვარს მიმართა, თუმცა ნაციონალური მოძრაობისთვის სამინისტროს მიერ გაგზავნილ საპასუხო წერილში ნათქვამია, რომ კახა კალაძე პარლამენტში მისვლას გადატვირთული გრაფიკის გამო
ვერ შეძლებს. საქართველოს ცდილობს განავითარეს ეკონომიკური კავშირები არა მხოლოდ ევროკავშირთან და რეგიონის ქვეყნებთან, არამედ რუსეთთანაც. ამის შესახებ განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დავოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. კვირიკაშვილის თქმით, საქართველოს ისევე როგორც რეგიონის სხვა ქვეყნებს სჭირდება ნაკლებად დაძაბული პოლიტიკური გარემო. ამასთან პრემიერმა სიტყვით გამოსვლისას საქართველოს მიერ ბოლო პერიოდში განხორციელებულ რეფორმებსა და პროექტებზეც ისაუბრა. ჩვენ ბოლო პერიოდში მნიშვნელოვანი ცვლილებები განვახორციელეთ ინფრასტრუქტურისა და რკინიგზის მოდერნიზებისთვის, ვასრულებთ მაგისტრალის მშენებლობას. Მუშაობთ საკმაოდ აქტიურად ჩვენს მეზობლებთან მაგისტრალის ერთად იმისთვის, რომ განვავითაროთ სამხრეთ კავკასიის რეგიონი ყაზახეთთან და ცენტრალური აზიის ქვეყნებთან გვაქვს პირდაპირი სარკინიგზო მიმოსვლა. სარკინიგზო ხაზის შედეგად კომპანიებს, რომლებსაც ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით პროდუქციის ტრანსპორტირება ძვირი უჯდებათ, ხარჯები უმცირდებათ, აღნიშნა პრემიერმა. Ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორია. Ურთიერთობა ჩვენს ქვეყნებს შორის ყველა სახელმწიფო დონეზე ასეთი ძლიერი ჯერ არასდროს ყოფილა. ამის შესახებ კი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა უცხოელი ჟურნალისტებისთვის აშიშ კუმარსენისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა, რომელიც ატლანტიკური საბჭოს ვებგვერდზე გამოქვეყნდა. მისი მოსაზრებით საჭიროა საქართველო ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის უფრო მჭიდრო ეკონომიკური კავშირების შექმნა. ღია კარის პოლიტიკას, რომელიც ნატომ 2015 წლის დეკემბერში გამართულ მინისტრ რეალზე დაანონსა საქართველოსთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა. დღეს საქართველოს თანამშრომლობა ალიანსთან ძლიერია, როგორც არასდროს. ჟურნალისტის კითხვაზე აქვს თუ არა მოლოდინი, რომ ვარშავის სამიძემ საქართველო მაქვს თუ არა საგზაო რუკას მაინც მიიღებს. გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა, რომ ამ ეტაპზე ნაადრევია საუბარი თუ რა კონკრეტული შედეგი იქნება ნატოს სამიტზე მიღებული. ევროპარლამენტმა კი საქართველოსთან, უკრაინასა და მოლდოვასთან ასოცირების შეთანხმებისა და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების იმპლემენტაციის საკითხზე რეზოლუციის პროექტი გამოაქვეყნა. დოკუმენტში, რომელიც ევროპარლამენტის ვებგვერდზეა განთავსებული, ნათქვამია, რომ ევროპარლამენტი მიესალმება ევროკომისიის დადებით შეფასებებს საქართველო ევროკავშირს შორის უვიზო რეჟიმის დაწესების საკითხზე და აქვს მოლოდინი, რომ საბჭო და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები საქართველოსა და უკრაინასთან უვიზო რეჟიმის შემოღებაზე გადაწყვეტილებას არ შეაყოვნებენ. ევროპარლამენტი კიდევ ერთხელ უცხადებს მხარდაჭერას აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის წევრი ქვეყნების, მათ შორის საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ევროპარლამენტის პლენარულ სესიაზე საქართველოსთან, უკრაინასა და მოლდოვასთან ასოცირების, ასევე ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების იმპლემენტაციის საკითხზე აგრეთვე დებატები გაიმართა. დეპუტატებმა საკუთარი ხედვა წარმოადგინეს და შეაფასეს ის პროგრესი, რომელსაც სამივე ქვეყანამ რეფორმირების გზაზე მიაღწია. ევროდეპუტატმა ანამ ელჟბეტმა განაცხადა, რომ რუსეთი კვლავ წარმოადგენს დესტაბილიზაციის ფაქტორს საქართველოსთვის, უკრაინისა და მოლდოვასთვის. მან მხარი დაუჭირა სამივე ქვეყანაში რეფორმირების გატარებისკენ მიმართულ ძალისხმევას და განაცხადა, რომ უვიზო რეჟიმი უნდა დაწესდეს, რაც შეიძლება სწრაფად. თავის მხრივ, პლენარულ სესიაზე დეპუტატმა ჰეიდი ჰაუტალამ აღნიშნა, რომ ევროკავშირთან დადებული შეთანხმებები სამივე ქვეყნისთვის არის ძლიერი ინსტრუმენტი, რომლის საშუალებითაც ისინი კანონის უზენაესობას, დემოკრატიისა და ფუნდამენტური უფლებების, თავისუფლებების დაცვის უზრუნველსაყოფად და ამისკენ მიმართულ რეფორმებს ატარებენ. დეპუტატის მოსაზრებით, ევროპარლამენტმა ამ გზაზე სამივე ქვეყანას ყველანაირი სახის დახმარება უნდა გაუწიოს. Სწორედ ევროპარლამენტის რეზოლუციის პროექტი იქნება გადაცემის თემა დღეს პირველ ნაწილში საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობებზე, ამ ურთიერთობების განვითარების დინამიკაზე, საქართველოს წინაშე არსებულ გამოწვევებსა და საერთაშორისო ორგანიზაციის სასურველი ცვლილებების იმპლემენტაციაზე ქვეყანაში ისაუბრებენ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტები გიორგი რუხაძე და ნიკა ჩიტაძე. გადაცემის მეორე ნაწილში ასევე ვისაუბრებთ საერთაშორისო ორგანიზაციის რეზოლუციაზე და იმ საკითხებზე, რომელზეც თავად ორგანიზაცია ამახვილებს ყურადღებას. ეს არის რეფორმა მართლმსაჯულების სისტემაში, რომელსაც არასაკმარისად მიიჩნევს ევროპა პარლამენტი. ის მოუწოდებს საქართველოს უზრუნველყოს მოსამართლეების შერჩევა გამჭვირვალედ მათი დამსახურებიდან გამომდინარე და შეცვალოს მოსამართლეებისთვის სამწლიანი გამოსაცდელი ვადის სისტემა. ამ თემებზე აგრეთვე მოწმეთა დაკითხვის ახალ წესზე რადიოაქტიური ზონის მეორე ნაწილის სტუმარი იქნება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძე. აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაცია ფონდღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის კოორდინატორი გიორგი ბურჯანაძე და პარტია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი კანდელაკი. ახლა კი სატელეფონო ხაზია საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი გიორგი რუხაძე. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ პასუხობ ჩვენ შეკითხვებს. ბატონო გიორგი, თქვენ ალბათ გაიცანით ევროპარლამენტის რეზოლუციის პროექტს. ამ რეზოლუციასთან დაკავშირებით დღეს სხვადასხვა შინაარსის კომენტარები მოვისმინეთ. ერთი მხარე მიიჩნევს, რომ ეს რეზოლუცია არის პირდაპირ აღიარება საქართველოს მიღწევებისა, ოპოზიცია კი თვლის, რომ რეზოლუცია მთავრობას კონკრეტულ მწვავე შენიშვნებს აძლევს, რომლის გაუთვალისწინებლობაც ქვეყანას ზიანს მიაყენებს. როგორია თქვენი შეფასება? რა ხასიათი აქვს საქართველოსთვის ამ რეზოლუციას?
ჯანსი რეზოლუცია კრიტიკულია, თუმცა აქვს დადებითი ნაწილი, სადაც აქეზენ და უწონებენ საქართველოს რეფორმების პროცესს და ასოცირების ხელშეკრულების და ღრმა და ყოველის მომცველის თავისუფალი ვაჭრობის პრინციპების აღსრულებას. თუმცა ყველა ის კრიტიკული შენიშნა, რომელიც საქართველოს მიმართების წლების განმავლობაში იცნობდა, კვლავაც დოკუმენტია. ევროპარლამენტარები საქართველოს ხელისუფლებას აკრიტიკებენ მრავალი მიმართულებით. ეს იქნება სამართლის უზენაესობა, სასამართლოს დამოუკიდებლობა, პროკურატურის დამკვირვალობა, ადამიანის უფლებები. ასევე ევროპელი კანონმდებლობები ღიად საუბრობენ შერჩევის სამართალზე და სამართალდამცავის სასამართლო ინსტიტუტების პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ შესაძლო გამოყენებაზე. რეზოლუციის კრიტიკული ნაწილის ერთ-ერთი მთავარი თემაა მასმედიისა და გამოხატვის თავისუფლება. კონკრეტულად არის ნახსენები რუსთავიორის თემა. კითხვები ისმის ხელისუფლებისა და ბიზნესის ურთიერთ კავშირზე. ასევე საარჩევნო სისტემასა და კანონმდებლობის რეფორმირების აუცილებლობაზე საუბრობს ეს რეზოლუცია. საუბარია რეფორმირების პროცესში ზოგადად საზოგადოების ნაკლებ ჩართულობაზე. ეს საკითხები შემთხვევით არ მოხვედრილა რეზოლუციაში და რეალურად ეს ყველაფერი ხელისუფლების მოქმედების შედეგია. ეს საკითხები მართლა ისაკითხებია, რაც ერთი მხრივ საქართველოს ხელისუფლებას, საქართველოს მოსახლეობას აწუხებს და მეორე მხრივ აფერხებს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. 2016 არჩევნებზეც არის ყურადღება გამახვილებული და ევროპარლამენტარები მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნება, რომ წინა საარჩევნო გარემო იყოს თავისუფალი და სამართლიანი, ისევე როგორც საარჩევნო სისტემა სჭირდება რეფორმირება და არჩევნები უნდა იყოს თავისუფალი და სამართლიანი და რაც მთავარია გამყირვალე. ბუნებრივი არის დადებითი კომპონენტების განსაკუთრებით აღნიშნული ღირსია ის, რომ რეზოლუციაში პირდაპირ არის აღნიშნული, რომ ევროპარლამენტი მიესალმება ევროკომისიის დადებით შეფასებას საქართველოს ევროკავშირის შორის უვიზო რეჟიმის დაწესების საკითხზე და აქვს მოლოდინი, რომ საბჭო და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები საქართველოსა და უკრაინასთან უვიზო რეჟიმის შემოღებაზე გადაწყვეტილებას არ დააყოვნენ. ეს ნამდვილად დადებით და პირდაპირი სიგნალია იმისთვის, რომ უახლოეს მომავალში უნდა ველოდოთ ევროკავშირის საბჭოსგანაც და ევროპარლამენტის მხრიდანაც, რომ ამ გადაწყვეტილებას მიიღებს. თუმცა ყველაფერი გადაწყვეტილი ჯერ არ არის და საქართველოს ხელისუფლებამ სერიოზულად უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ ევროპელი პარტნიორების კრიტიკულ კითხვებს, რომლებიც ბლომადაა ამ რეზოლუციაში, პასუხი გასცეს და ასევე ევროპულ სტრუქტურებში საქართველოსთვის სასარგებლო გადაწყვეტილებისთვის ლობირება დააგრძელოს. ჯამში შეიძლება ითქვას, რომ რეალურად რა ხდება, ეს არის ის, რომ რიგი მიმართულების პროგრესის მიუხედავად საქართველოს ჯერ კიდევ ვერ გაარღვია ის მოჯადოვებული წრე, რომელშიც ქვეყანა ბოლო 25 წელი არის მოქცეული. საქართველოს ჯერ კიდევ აღიქმება ნახევრად თავისუფალ და ნახევრად დემოკრატიულ ქვეყანად. ოცნების ხელისუფლებამ, რომლისგანაც საქართველოს მოსახლეობა კეთილდღეობის ამაღლებას და სამმართლის უზენაესობის დამკვიდრებას ელოდა, მისია ვერ შეასრულა და სწორედ ეს აისახა ევროპარლამენტის ამ რეზოლუციაში. შეიძლება ითქვას, დაიცვას რამდენად იმოქმედებს ეს ყველაფერი, არ იმოქმედებს სავიზო ლიბერალიზაციის თუ შემდგომი ევროინტეგრაციის პროცესში და პროცესზე. ეს ბუნებრივია მნიშვნელოვანი დოკუმენტია და მასში აღნიშნული ხარვეზები ნათლად აჩვენებს ქართული დემოკრატიის ასე ვთქვათ ნაკლოვანებს და ეს ბუნებრივია იმოქმედებს ევროპელი პოლიტიკოსების შეხედულებებსა თუ წარმოდგენაზე. რაც მეტი ხარვეზი ექნება ქართულ დემოკრატიას, ის მეტი საბაბი ექნება სკეპტიკურად განწყობილ სახელმწიფოებს უარი უხრან საქართველოს ევროპულ თუ ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ამიტომაც თუ საქართველოს ხელისუფლების მთავარი საგარეო პოლიტიკური ამოცანა არა დეკლარირებულ დონეზე, არამედ რეალურად წარმოადგენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, მან ერთხელ და სამუდამოდ უნდა მოახერხოს და დაასრულოს ის ეპოქა, როდესაც ევროპულ რეზოლუციებში საქართველოს სავიზიტო ბარათი დემოკრატიულ ხარვეზებია.
ბატონო გიორგი, თქვენ კიდევ ერთხელ კარგად ჩამოაყალიბეთ ის შენიშვნები, რომლებიც ამ რეზოლუციით წარმოუდგინა საქართველოს ევროპარლამენტმა. თქვენი აზრით, იაზრებს თუ არა პარლამენტი, იაზრებენ თუ არა პარლამენტის წევრები, აქვთ თუ არა მათ საკმარისი ცოდნა და უნარი ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნების შესახებ და ამ შენიშვნების გათვალისწინებით, როგორ შეიძლება განვითარდეს საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობები, არის თუ არა ახლო მომავალში მოსალოდნელი გაწევრიანება ამ ორგანიზაციაში? გაწევრიანებაზე საუბარი არ არის, ასოცირების ხელშეკრულება არის თვალისწინებს საქართველოს ევროპას, ევროკავშირში, იმისათვის, რომ საქართველო დაიწყოს და ევროკავშირში გაწევრიანებისკენ ცვლა, უკვე სერიოზულად, ანუ სერიოზულად თუ გვინდა ვისაუბროთ ევროინტეგრაციაზე, საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. ერთდროულად ეს გაგებული არ არის შემდა სამწუხაროდ და ისევ საქართველოს ხელისუფლება უნდა დაავადანაშაულო ამაში, რომ ის პროცესი, რომელიც დღეს მიმდინარეობს, ეს ინერციით გრძელდება უკვე დიდი ხანია. და ახალი, ასე ვთქვათ, ბენჩმარკები და ახალი ამოცანები გაგებული არ არის და ის თუ რას უნდა მივახციოს 2022-2022 წლებში, ამის შესახებ საქართველოს არ პარლამენტში, არ ხელისუფლებაში, არ საგანმანათლებლო სამინისტროში არ საუბრობენ. როგორც ვითხარი, ამ ეტაპზე ჩვენ ძალიან ახლოს ვართ საუზო მიმოსვლასთან, ევროკავშირთან, რომელიც შესაძლოა იყოს ამჟამად. თუმცა ევროპამდე ძალიან დიდი გზაა და როგორც აქამდე ვახსენე, მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რომ გავს რეზოლუციებში კრიტიკული ნაწილი ბევრად ნაკლები უნდა იყოს ვიდრე დაგებითი ნაწილი. და რაც მთავარია, ევროინტეგრაცია არ არის ტექნიკური პროცესი, რომელიც ქაღალდზე მიმდინარეობს. ევროინტეგრაცია არის სამხედროებრივი ღირებულებითი პროცესი, რომელიც ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე უნდა აისახოს. უნდა აისახოს სახელმწიფო იქნება თუ საზოგადოებრივი ინსტიტუტების განვითარებაზე და მათ რეალურ დაახლოებაზე ევროპის სტანდარტებთან და ევროკავშირის ანალოგიურ ინსტიტუტებთან. ამ ყველაფრისთვის მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ ყური დაუდგა იმ კრიტიკულ შემიშვნებს, რომლებიც ამ ტიპის რეზოლუციებშია მოცემული და ანტაგონისტურად განუწყოს და აგრესიულად იარობას უკუთ, არამედ კუთხელად მართლა მიიღოს ეს შემიშვნები და გაითვალისწინოს მაქსიმალურად აქტიური ნაბიჯები გადასცეს იმასულებით, რომ საქართველო აღარ არიქმებოდეს ნახევრად დემოკრატიულ და ასე ვთქვათ ნახევრად თავისუფალ ქვეყნად. და რაც მთავარია, ლიტმუსის ქაღალდი, ანუ ლაკმუსის ქაღალდი, როგორც ქართულად საუბრობთ, ეს იქნება 2016 წლის არჩევნები. გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება იმისთვის, მიენიჭება თუ არა მომავალში საქართველოს ევროპული პერსპექტივა იმას, როგორ რამდენად თავისუფალი და რამდენად სამართლიანი იქნება წინასაარჩევნო გარემო, რამდენად სამართლიანი იქნება თავად სისტემა, საარჩევნო და კანონმდებლობა და 2016 საპარლამენტო არჩევნები როგორ ჩატარდება. უნებრივია, ეს იქნება მეოთხე არჩევნები, რომელიც ეს არჩევნები უკეთესი უნდა იყოს ვიდრე მანამდე ჩატარებული ნებისმიერი არჩევანი და არჩევნები და უნდა მოიხსნას თითქმის ნიშნები იმის შესახებ, რომ საქართველო არის ევროპული ტიპის დემოკრატია თუ საქართველო არის რაღაც შერეული ტიპის სახელმწიფო, რომელიც ჯერ ვერ გამოვიდა საბჭოთა სამხედროებიდან და საბჭოთა გავლენებიდან. გასაგებია, დიდი მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი გიორგი რუხაძე. რამდენიმე წუთში ჩვენ პირდაპირ ეთერში და შემოგვიერთდება პოლიტოლოგი და ექსპერტი ნიკა ჩიტაძე, თუმცა მანამდე მე მოკლედ გაგაცნობთ საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობების განვითარების დინამიკას. ევროკავშირსა და საქართველოს შორის ურთიერთობა 1992 წელს დაიწყო, 1995 წელს თბილისში
ბრიუსელში ევროკომისიამ წარმომადგენლობა გახსნა. ევროკავშირთან საქართველოს ურთიერთობა კიდევ უფრო ინტენსიური 2003 წლის ვარდების რევოლუციის შემდეგ გახდა, როდესაც ევროკავშირმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური, სოციალური და პოლიტიკური რეფორმების მხარდაჭერა. 2014 წლის ივნისში ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერით ევროკავშირსა და საქართველოს შორის ურთიერთობები ხარისხობრივად ახალ ეტაპზე გადავიდა. ასოცირების შესახებ შეთანხმება და მასში შემავალი ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცე ითვალისწინებენ ევროკავშირთან მომავალი პოლიტიკური და ეკონომიკური ინტეგრაციის შესაძლებლობას, პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობების მნიშვნელოვნად გაღრმავებას, საქართველოს დაახლოებას ევროპასთან. ევროკავშირი და საქართველო ასევე შეთანხმდნენ ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების დღის წესრიგზე, რომელიც განსაზღვრავს განვითარების პრიორიტეტებს 2014-2016 წლების პერიოდში. ასოცირების შესახებ შეთანხმების ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის განხორციელების გათვალისწინებით. მოლაპარაკებები ასოცირების შესახებ შეთანხმებაზე ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის ჩათვლით ოფიციალურად დაიწყო ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა კეთრინ ეშტონმა ბათუმში 2010 წლის 15 ივლისს. მოლაპარაკებები დასრულდა 2013 წლის 22 ივლისს. ასოცირების შესახებ შეთანხმების პარაფირება მოხდა აღმოსავლეთ პარტნიორობის ვილნიუსის სამიტზე 2013 წლის ნოემბერში, მას ხელი მოეწერა ბრიუსელში 2014 წლის 27 ივნისს, ხოლო 2014 წლის 18 ივლისს მოხდა მისი რატიფიკაცია საქართველოს პარლამენტის მიერ. ევროკავშირმა საქართველოსთან სავიზო დიალოგი 2012 წელს დაიწყო. ვიზების ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა 2013 წლის დასაწყისში იყო წარმოდგენილი. ვიზების ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის მიმდინარეობის ანგარიშები გამოქვეყნდა 2013 წლის ნოემბერში, 2014 წლის ოქტომბერში და 2015 წლის მაისში და დეკემბერში. და ახლა სატელეფონო ხაზზეა პოლიტოლოგი და ექსპერტი ნიკა ჩიტაძე. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით, აღმოჩენილობისა. ბატონო ნიკა, ევროპარლამენტმა საქართველოსთან, უკრაინასა და მოლდოვასთან ასოცირების შეთანხმების ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების იმპლემენტაციის საკითხზე რეზოლუციის პროექტი გამოაქვეყნა. დოკუმენტში ნათქვამია, რომ საბჭო და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საქართველოსა და უკრაინასთან უვიზო რეჟიმის შემოღებაზე გადაწყვეტილებას არ შეაყონებენ, თუმცა 19 იანვარს ევროკომისიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინტერვიუში ევროკომისარ იოჰანეს სანთან საუბარია იმაზე, რომ უკრაინასთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული ვალდებულებები, რაც ამ დრომდე შესაძლებელია. ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, როდესაც ევროკავშირს ასე ვთქვათ ვერდიქტი აგვიანდებოდა, მაშინ მიზეზად დასახელდა ასევე უკრაინა. როგორ ფიქრობთ, მოსალოდნელია თუ არა ამჟამად საკითხის გაწელვა უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით? რა პერიოდში შეიძლება მიიღოს საქართველოს სარგებელი, რასაც უკავშირდება ვიზა ლიბერალიზაცია, რასაც გულისხმობს უფრო სწორად, და უკრაინის მსგავსად აქვს თუ არა გარკვეული საკითხები დასახვეწი ამ დრომდე საქართველოს? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგახსენებთ, ესე იგი, ჩემის აზრით, რა თქმა უნდა, საქართველოს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ის შენიშვნები, რომელიც არსებობს ევროკავშირის მხრიდან და რომელთა განშხერებას ადგილი ჰქონდა დღესაც ევროპარლამენტის სტომაზე, როდესაც იხილებოდა საქართველოს საკითხი მოლდოვის და უკრაინის საკითხებთან ერთად, იმიტომ რომ გარკვეული შეშფოთება მოგესალმებით იყო გამხატული, ესე იგი, სასამართლო სისტემაში მიმდინარე პროცესების მიმართ, პროკურატურაში მიმდინარე სისტემების პროცესების მიმართ. მოგესალმებით, რომ არსებობდა რასოს გარკვეული შეშფოთება იმისა, რომ განხორციელდეს, თქვათ, ზეწოლა თავისუფალ მედიაზე, თქვათ, რუსთავი 2-ის საქმე კიდევ ერთხელ დაიჟღერა ევროპარლამენტართა მოხსენებებში. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, საქართველოს მაქსიმალური ძალისხმევა უნდა მოახმაროს იმას, რომ ნაკლები შენიშვნები არსებობდეს ევროკავშირის მხრიდან და რომ და შესაბამისად ამ შემთხვევაში ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი უნდა გახდეს შეუქცევადი, რათა თქვათ, ნუ მიმდინარე წლის თქვათ მაისში ან ივნისში დაახლოებით საქართველოს მიიღოს, საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შენგენის ზონის წევრ ქვეყნები გულისხმება, რომ საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ უფლება, რომ უვიზოდ გადაკვეთონ
შენგენის ზონის სახელმწიფოების საზღვა. ამიტომაც აუცილებელია შემთხვევაში ესე იგი ის შენიშვნები იქნეს გათვალისწინებული, იმიტომ რომ ჩემს აზრით თუ არსებობს რაიმე შემაფერხებელი სადაც ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე და პირველ რიგში რა თქმა უნდა ეხება თქვა ვიზა ლიბერალიზაციას, რა თქმა უნდა ეს შესაძლებელი უკავშირდებოდეს იმპაქტს, რომ შესაძლებელია თქვა რომ გარკვეული პრობლემები არსებობს დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას, უკავშირდება თავისუფალი მედიის არსებობას და საერთო ჯამში პოლიტიკური პლურალიზმის არსებობას. ამიტომაც ამ შემთხვევაში შესაბამის სახელმწიფო შესაბამისმა უწყებებმა რა თქმა უნდა შესაბამის ზომები უნდა გაატაროს, რომ არ დაუშვან 2016 წელს ესე იგი გარკვეული პრობლემების შექმნა, მაგალითად თავისუფალი მედიის შეზღუდვასთან დაკავშირებით და გარდა ამისა, რა თქმა უნდა აუცილებელია უზრუნველყოფილი იქნეს შესაბამისი სამართლებრივი და პოლიტიკური გარემო იმისთვის, რომ წინასაარჩევნო პროცესი საქართველოში მიმდინარეობდეს დემოკრატიულად, იმიტომ რომ მარტო იმ შემთხვევაში, თქვა თქმა უნდა, თუ საქართველოს მოქალაქეებს იმედი ვიქონიოთ, რომ საქართველოს მოქალაქეები მიიღებენ უფლებას, რომ უვიზოდ გადაადგილდნენ 90 წლის განმავლობაში ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის დასასრული საქართველოსთვის, ესე იგი საბოლოო მიზანი ესაა რა თქმა უნდა ევროკავშირში გაწევრიანება. თუმცა რა თქმა უნდა ეს არის ძველვადიანი პერსპექტივა, მაგრამ ბუნებრივია უკვე შესაბამის სამართლებრივი, პოლიტიკური თუ ეკონომიკური საფუძვლები უნდა არსებობდეს, თუნდაც უკვე დღევანდელ ეტაპზე, რომ მომავალში ძველვადიან პერსპექტივაში საქართველოს ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაცია გახდეს შეუქმნელი პროცესი. ბატონიკა, თქვენი აზრით ტექნიკურად შესაძლებელია მოსალოდნელი თუ არის თუ არა, რომ ამ სამა ქვეყანამ გულისხმობს საქართველოს, მოლდოვამ და უკრაინამ განსხვავებული მდგომარეობის გამო დამოუკიდებლად სხვადასხვა დროს მიიღონ უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა? კი ბატონო, რა თქმა უნდა, შესაბამისად ჩემს აზრით ესე იგი ცალ-ცალკე შეისწავლება როგორც უკრაინის ასევე საქართველოს ასევე მოლდოვის საკითხი, მოგესწრებათ რომ მოლდოვის მოქალაქეებმა დაახლოებით 2 წლის წინ მიიღეს უფლება, რომ უვიზოდ გადაადგილდნენ შენგენის ზონის სახელმწიფოებში და ახლა ჯერი თქვა საქართველოსია და გარკვეული ასე თქვა შენიშვნები იქნა გამოხატული თქვა უკრაინის მიმდინარე პროცესების მიმართ და გარკვეული მოთხოვნები წარედგინა უკრაინას, აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ თქვა აკვია ასმაუნდა ვერ ვიტყვით, რომ ყველა ის პროცესი, რომელიც ეხება თქვა ევროკავშირთან თანამშრომლობას, რომ ეს იქნება ასე ვთქვათ ერთნაირად განხილული, ვთქვათ ევროკავშირის მხრიდან, ანუ უკრაინასთან მიმართებაში, მოლდოვასთან და საქართველოსთან მიმართებაში, კონკრეტულ ქვეყანასთან ევროკავშირის მხრიდან არსებობს კონკრეტული მოთხოვნები და ბუნებრივია მიუხედავად იმისა, რომ არსებობს საერთო ამ სამ ქვეყანას შორის მეგულისყოფ იმას, რომ სამი ქვეყანა 2014 წელს ხელი მოაწერა ასოციების შესახებ ხელშეკრულებას, თუმცა მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, არსებობს გარკვეული განსხვავებები ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციის მიმართ, მაგალითად იგივე თქვა საქართველოსგან განსხვავებით უკრაინის მოსახლეობის შედარებით მცირე ნაწილამდე პროცენტულ შეფარდებას გულისხმობ მათ სურთ თქვათ ევროკავშირში გაწევრიანება. ნუ საქართველოში თქვათ იგივე პოლკულების მიხედვით უფრო მეტ მოქალაქე სურს მე გულისხმობ პროცენტულად ევროკავშირში გაწევრიანება ვიდრე თქვათ უკრაინაში, ან ვიდრე თუნდაც მოლდოვაში. თუმცა არსებობს თქვათ სხვა სახის ესე იგი განსხვავებებით, მაგრამ არსებობს ბევრი საერთო, რომელიც უკავშირდება იმას, რომ 6 სახელმწიფოდან, ანუ მოგულისხმობ აღმოსავლეთ პარტნიორების წევრ სახელმწიფოებს, ხოლმე 3 სახელმწიფომ გამოხატა მზადყოფნა, რომ ხელი მოეწერათ ხელშეკრულებას ევროკავშირთან ასოცირების შესახებ. გასაგებია მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა პოლიტოლოგი და ექსპერტი ნიკა ჩიტაძე. მე აგრეთვე შევახსენებ, რომ გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრები იქნებიან ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის კოორდინატორი გიორგი ბურჯანაძე, რომელიც ისაუბრებს მოწმეთა დაკითხვის სახელწესრულსა და წესზედა ცვლილებებზე ამ მიმართულებით, აგრეთვე ნინო გვენეტაძე, რომელიც აგრეთვე მართლმსაჯულების სისტემაში გატარებულ რეფორმებზე და ევროპარლამენტის შენიშვნებზე ისაუბრებს რადიოაქტიურ ზონა და აგრეთვე გიორგი კანდელაკი, რომელიც ამ რეზოლუციას შეაფასებს. დაგველოდეთ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში ბრუნდებით.